სტატისტიკის მიხედვით ტყეში ხანძრის ძირითად გამომწვევ მიზეზად ადამიანთა დაუდევრობა სახელდება. სწორედ ამიტომ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეროვნული სატყეო სააგენტო მოუწოდებს მოსახლეობას ტყეში გადაადგილებისას განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინონ, დაუდევრობით ტყეში ხანძრის გაჩენა კანონით დასჯადია. ბოლო კვირის განმავლობაში საქართველოს 4 რეგიონში, იმერეთში, ქვემო ქართლში, სამცხე-ჯავახეთსა და რაჭა-ლეჩხუმში ფიქსირდებოდა ტყის ხანძრები. მის სალიკვიდაციო სამუშაოებში საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურთან ერთად ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლები, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და მოსახლეობაც გახლდათ ჩართული. საბედნიეროდ დღეისათვის აქტიური კერები არ არის ხანძრების, თუმცა მიუხედავად შემოდგომის პერიოდისა, საკმაოდ მშრალი ამიდები გრჩება, მაღალია ტემპერატურა და განსაკუთრებით ხანძარსაშიშია ეს პერიოდი ტყისთვის, ამიტომ მინდა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სახელით მოვუწოდო მოსახლეობას სიფრთხილე გამოიჩინონ ტყეში გადაადგილებისას, დავიცვათ ის უსაფრთხოების წესები, რაც მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ასეთი სახის ზიანი არ მიადგეს ტყეს.